მაშ მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, გამომწერებო და იუთუბელებო. კეთილი იყოს თქვენი შემოგზანება ჩემ არხზე. ტაროს პროგნოზი სალიელთან და დღესაც რა თქმა უნდა გავშლი პირად თემებზე. საუბარი არის ადამიანის გრძნობებზე, რა თქმა უნდა, იქნება ორ ვარიანტად და რას გრძნობს გულით, ნახეთ, აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანო ჩართული გული, რომელიც არის ღვთის ნაწილაკი, ღვთის ერთეული, გული გონიერი, იმიტომ არის ეს ფსალმუნშიც, დავითის ფსალმუნში მოხსენიებული, რომ მარტო ესე იგი გონებით რომ აზროვნებდი ადამიანი ბევრ შეცდომას დაუშვებ, იმიტომ რომ გონება არ არის სწორი. უნდა იყოს ერთად გული გონიერი. ანუ გულითაც უნდა გრძნობდე, თუ გინდა რომ ესე იგი მიიღოს სწორი პასუხი. ასე არის იმ თავიდანვე ნათქვამი, ეს არის სამყაროს კანონი. სიშლეგეა მარტო გონებით ფიქრი, ასევე მარტო გულით გადაწყვეტილების მიღება ემოციონალურ ფონზე, ესეც აბსურდია, ანუ არ იქნება სწორი და როცა გული გონიერი ერთად ირთვება, აი მაშინ უკვე ვღებულობთ სწორ პასუხს და რა თქმა უნდა, რას გრძნობს გულით ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ანუ ორი ვარიანტი იქნება, აგერ დავდებ დასტებს, აი ეს დასტებია. თქვენ აირჩიეთ პირველი ვარიანტი, აირჩიეთ მეორე ვარიანტი, კრისტალებთან ერთად გაკრისტალებულები. ან და მოусმინეთ ორივეს და პასუხი მიიღეთ ის, რაც, ანუ თქვენთან ახლოს იქნება, ესე იგი ასე, იმიტომ რომ ეს არის ენერგოსაინფორმაციო ველიდან მიღებული სამყაროსეული პასუხები, ინტუიციურად, რომელსაც მე ვაკეთებ საჯარო გაშლებს, საჯარო ვიდეო კონსულტაციებს და რა თქმა უნდა, ყველა დეტალი ახლა აქ, იმიტომ რომ არა მაქვს პირდაპირი კავშირი უკულ, ანუ თქვენთან რა, ლაივ ჩართვა, თქვენ მიხვდებით, მოკლედ ამდის აღარ გავაგრძელებ, რომელი ვარიანტით ახლოს იქნება, ის მიიღეთ. ასეთია ესე იგი დღევანდელი დღის ენერგიები და ინფორმაცია ამ ადამიანზე, იმიტომ რომ იცოდეთ, რომ ეხლა ისეთი მდგომარეობაა, რომ ძალიან ხშირად იცვლება ენერგიები, მოვლენები, სიტუაციები, გუნება განწყობაზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი, დღეში 100-ჯერ ეცვლება ადამიანს, მაგრამ იმიტომაც ვართ აგერ ჩვენ. და მოგაწოდით ახლა ინფორმაციას. ჩაიფიქრეთ ადამიანი და ვნახოთ ჯერ მისი სიგნიფიკატორი. ვინ არის, რა არის, რას წარმოადგენს, რომ ვიცოდეთ, ეს არის თუ არა თქვენთვის ჩაფიქრებული ადამიანი, ხო? რაღაცით წააგავს თუ არა, ანუ აი ეს მომენტია, სიგნიფიკატორი ადამიანის, აბა ვინ არის? ესე იგი, პირველივე კარტიდან ამოდის ადამიანი, რომელიც არის ძალიან დაღლილი, ენერგია გამოცლილი, ნაბრძოლი, გეგონება ომში იყო და ესე იგი დაჭრილი, სულიერებაზე ახ საუბარი, ხო? ფიზიკურად ახ რა თქმა უნდა ომში არაა. და დამარცხებული, რომელიც დაატარებს საიდუმლოს გულში, იმიტომ რომ გულზე იყო ხო საუბარი ჩვენ კითხვას, ანუ ესეთი თემა აღებული, სიყვარული. ანუ ამ სიტუაციამ, რომელშიც ახლა ეს ადამიანი არის, დაღალა ყველაფერმა და საიდუმლოდ მაინც გულში ყავხართ თქვენ. ანუ აი უბრალოდ
გავაკეთეთ ანალიზი, ხო? თუ ასეთი ადამიანი არის, ეხლა ამ წუთას ძალიან დაღლილი, არ ვიცი. რა ბრძოლა ქონდა გადატანილი და ვის ებრძოდა დევებს თუ დრაკონებს, მაგრამ ფაქტია, რომ ასე დაგვიხასიათეს ეს პირველი, ასე ვთქვათ, პოზიციის ადამიანი. გავაგრძელოთ, რას გრძნობს ეს ადამიანი გულით, მისი გული, რას გრძნობს და როგორ არის თქვენსკენ მომართული. ანუ სწორად უნდა დაუსვათ, რომ მივიღოთ სწორი პასუხი. კონკრეტული კითხვით ვიღებთ კონკრეტულ პასუხს. ვინც ეხლა უყურებს ამ ვიდეოს და ჩაიფიქრა ადამიანი. არ აქვს მნიშვნელობა ვინ, როდის შემოხვალთ და აჭერთ და ნახავთ ამ ვიდეოს. როცა შემოხვალთ, ესე იგი თქვენთვის აქტუალური, იმიტომ რომ შემთხვევითობა და დამთხევა არ არსებობს სამყაროში. მაშინ გაინტერესებთ ეს ადამიანი გულით რას გრძნობს თქვენს მიმართ, ნახოთ. ხო, ნუ დაგავიწყდებათ კიდევ ერთხელ, რომ ვიღებ როგორც ონლაინ კონსულტაციებს, ასევე კითხვებით, ზოგს არ უნდა ონლაინ და კითხვები აქვს, რამოდენიმე კითხვა, კი ბატონო, WhatsApp-ზე მომწერეთ და მიკავშირდით და კონკრეტული კითხვა იყოს, სახელი იყოს, ასაკი დაახლოებული, რომ დაუკონკრეტო, კარგს დროს და მანძილს მნიშვნელობა არ აქვს, ფაქიზის სივრციდან, ენერგოსაინფორმაციო სამყაროს ფაქიზი, უხილავი სივრციდან გებულობთ პასუხებს. და კი ბატონო, გაგიწევთ რეკომენდაციებს, კონსულტაციას და რჩევასაც მოგცემთ. თავად თქვენიცით. ჩემი ნომერი ქვემოთ იქნება მითითებული. გულით რას გრძნობს ეს ადამიანი, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს და ჩაიფიქრა. რას გრძნობს გულით თქვენს მიმართ? რატომაა მისი გული თქვენსკენ ასე მომართული? როგორც თავიდან აღნიშნა სიგნიფიკატორმა და არიტყუება სიგნიფიკატორი, ხო, ადამიანის signification, ხო, დაღლილი, გამოჩლილი ხო იყო. ეხლა ამოდის განდეგილის პოზიციაში. რას ნიშნავს, როცა ადამიანის სოციუმს წყდება ცოტა ხანი მიდის, იმიტომ რომ დაიღალა ყველაფრით და უნდა რომ თავისთვის იყოს და მოქმედების უნარი ეხლა ამ მომენტში რო არა აქ, აი პაუზაც არის, რა თქმა უნდა, არ კონტაქტობს, ანუ თავისთვის უნდა ყოფნა, იმიტომ რომ ვერ ალაგებს აზრებს, გაურბის იმ რაღაცა შიშებს, თავისებური კომპლექსები აქვს, ბრძოლობს, ჩხუბობს, მის თავთან კონფლიქტი აქვს, ჩაკეტილია და ფსიქოემოციონალური მდგომარეობა, ეს ყველაფერი არის პირადი გრძნობების, პირადი, აი ესე ვთქვათ, რასაც გრძნობს თქვენს მიმართ, იმის გამო, იმიტომ რომ გამოსავალს ვერ პოულობს და ამის გამო არის ხშირად გაღიზიანებული. მას თუ გამოვა ამ მდგომარეობიდან, აქ პრობლემებს ხედავთ იც. თუ გამოვა ამ მდგომარეობიდან, თუ იპოვის გამოსავალს, ეს ადამიანი. ანუ რაღაც ნაწილ პრობლემებს, სიტუაციებს მოაგვარებს, აქ ფინანსური პრობლემაც ამოდის, გადასახდელი ვალები, ანუ შეიძლება ეს იყოს არა მარტო ფიზიკური ვალი, არამედ სულიერი, ხო? სამყაროსთან. რაღაცა უბრუნდება უკან ადამიანს ბუმერანგი. შეიძლება ეხლა იხდის და ამ პროცესშია. და ნუ ომი აქვს რა. ამოდის ადამიანი, ქალი, ვინც არის თქვენ შორის, რო იწვიან როგორც მოწინააღმდეგე, მკაცრი, ან ამ ქალისგან აქვს კონკრეტული დავალება და იმას ასრულებს, იმიტომ რომ სხვა შანსი არ ეძლევა, ანუ სხვანაირად ვერ აგვარებს სიტუაციას. და ამის გამო არის ესე მდგომარეობაში მარტოდ მყოფი თავის ტკივილთან, თავის კომპლექსებთან, თავის პრობლემებთან. რას გრძნობს მისი გული? ხა ისტორია მომიყვა, ხო? და თქვენს მიმართ როგორ არის?
აი თქვენს მიმართ კი ამოდის გრძნობა, მაგრამ მაინც დაუკონკრეტოთ. ერთადერთი ნათელი წერტილი ხარ თქვენ, ვისთანაც ეს ადამიანი გრძნობდა თავს ბედნიერად, ვისგანაც იღებდა სიამოვნებას, ტკბებოდა სიყვარულით, სიცოცხლით და აი ამ სიტუაციებს იხსენებს სუფრა, ზეიმი, ერთად შეხვედრები და ანუ ეს მომენტები. ეხლა გაჩერებულია პირდაპირ გეუბნებით. მაგრამ თქვენ ხართ მისთვის, ანუ ის ნათელი წერტილი, რომელიც რო იხსენებს ამ სიტუაციას, ხო, რაღაცნაირად ეფინება სიმშვიდ, ცოტათი მაინც, ხო? და ეს იყო პირველი ვარიანტი, თუ რაღაცნაირად ახლოს არის მომწერეთ, დამილაიქეთ, გამაგებინეთ კომენტარებში, მადლობას გიხდით. კომენტარებისთვის მხედარია, მაინც გრძნობა აქვს თქვენს მიმართ და რაღაც სიტუაციებია, რასაც ანუ თვითონ ვერ წვიტავს და რაღაც პერიოდით რო ჭირდება, მაგრამ გაიხსნება აუცილებლად და გამოჩნდება. და მადლობას გიხდით, ვინც მწერთ, ვინც უყურებთ, ვინც პირადში მწერთ, ყველას დიდი მადლობა და ვაგრძელებთ მეორე ვარიანტით. ჯერ ვნახოთ სიგნიფიკატორი ამ ადამიანის და თუ მოგეწონათ მართლა და თუ რეზონირდა, გამაგებინეთ, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ კიდე ჩაგიწეროთ ვიდეოები. ხო, ხედავთ, რომ ხშირად არ წერ, იმიტომ რომ უამრავი ტაროლოგია და შეგიძლიათ უყუროთ სხვა ტაროლოგებს, მოусმინოთ. მე ასეთი ვიდეოები მაქვს და მე ცოტა განსხვავდები, ამიტომ რა ვიცი. იქ რაღაც კომენტარები წავიკითხე, ზოგს არ მოწონს, ძალიან წელავ, ძალიან ესა, მე ესეთია ეს ჩემი ვიდეო და თუ არ მოგწონთ უკაცრავად და უამრავია და უყურებთ, დაიტანჯავთ თავს, აიშლით ნერვებს, ძალიან ბევრია და უყურეთ სხვებს და მე ესეთი კონტენტი მაქვს და ასეთი ვიდეოები მაქვს. სხვანაირად მე არ შემიძლია. მე ვარ ეხლა აი ამ ფაქის სივრცეში, ხო? ატოქში. ხო, როგორც გინდათ, ისე გაიგეთ და ამიტომ აი ესე მომდის ის მუზა, თუ ის ინსპირაცია, თუ ის რაც ინფორმაცია, ხო? ეხლა ნება თქვენია, მიყურებთ, არ მიყურებთ, გემოვნებაზე არ დაობენ. და ენერგეტიკულათაც ყველა ენერგია, ხო? ეხლა ყველას არ მოეწონება, იმიტომ რომ ზოგი ძალიან დაბალ ვიბრაციულია და ყველაფერი აღიზიანებს, ზოგი, მაღალ ვიბრაციულია, ამიტომ ასე ხმითაც მიხვდები ადამიანი ენერგეტიკულად რა პოზიციაში დგას ადამიანი, დაბალში თუ მაღალში. და მოკლედ მეორე ვარიანტი, ვნახოთ სიგნიფიკატორი ვინ არის. ეს აქტიური ადამიანია, პირდაპირ გამოიკვეთა, ანუ ამ ადამიანს უყვარს ხალისი უფრო, ეხა პირველიდან გამომდინარე ძალიან მძიმე იყო, ეს უფრო პოზიტიურია, თან ამას ციკლურობა ახასიათებს, ხან ესე იგი გამოჩნდება, ხან პერიოდულად არ ჩანს, მაგრამ აი დროს ტარება, სიამოვნების მიღება, სუფრა, კეიფი, ეს არის ამ ადამიანისთვის და აქტიური. ნახოთ ეხლა მისი გული გასგან იცდის, როცა ხედავთ თქვენ, რა გრძნობა აქვს, მის გულში რა ხდება თქვენთან მიმართებაში, ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს. გადასარევი კარტებია მეორე ვარიანტი, აჰა. ეს ადამიანი არის აქტიური, კარგად დგას ფეხზე, ოჯახი ამოდის, არ ვიცი, დაქორწინებულია არა, ეს ცალკე გასარკვევია, საჯარო გაშლა და ამიტომ დგას მყარად, სტაბილურად. მერე, რაც შეეხება გული, მისი გული, ნახეთ, სიშორე ამოდის, მანძილი ამოდის, მაგრამ მიუწვდომლობა თითქოს ოცნებობს თქვენზე. თქვენ ყველანაირად სასურველი ხართ მისთვის, როგორც ვარსკვლავი, ხო? მიუწვდომელი, მეტამორფოზულად ნათქვამია, შეიძლება
მოგწვდათ კიდეც, მაგრამ მის გულში ხო ესეთი გრძნობა, რომელიც მას ძალიან სიამოვნებს და თქვენთან ურთიერთობა უნდა და რა თქმა უნდა სიამოვნების მიღებაც, უნდა შეხვედრები, უნდა სიყვარული და აგერ თვითონ დგას აქტიურად მომართული და აბა რა განსრახვა აქვს მაშინ მას ამ ადამიანს თქვენს მიმართ რა განსრახვა აქვს? ნუ ყველანაირად დადებითი კარტებია. განსრახვა რა აქვს? თუ იყო სტაგნაცია და იყო გაჩერება, ამოტრიალებული ამოვიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ მორჩა ეს პერიოდი ამ ცხოვრების შეწირვის კარტმა, ანუ გაიარა და უკვე მოდის საყვარლების კარტი, ანუ სიყვარულით დატკბობა, უკვე მომწიფდა მოსავალი და აღების დროა, ანუ გაიარა იმ პერიოდმა, იმ შიშებმა, იმ კომპლექსებმა, რაც იყო, ტრანსფორმირდა ეს ადამიანი, არ ვიცი რა ქონდა, იმ გაურკვევლობიდან რაც და რაღაც ტკივილიდან რაც მას ჰქონდა, ეხლა მოდის ახალი ეტაპი და როგორი ანუ კარგი ჩანს რა თქმა უნდა და დადებითი კარტები არა, მაინც დაუკონკრეტოთ. როგორი ეტაპი მოვა თქვენს ცხოვრებაში? მეორე ვარიანტი. როგორი ეტაპი მოდის? როგორი? სამყარო ამოდის. ნუ ეხლა ეს ადამიანი შორს არის და აქედან გამომდინარე უმრავლესობისთვის და მზე. თუ ეს ადამიანი შორს არის სხვა ქალაქში, სხვა ქვეყანაში, რაღაც მანძილია, ხო? იცოდეთ რომ მაინც გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, ყველა ვარიანტში მზე ამოდის. თუ თქვათ არ არის შორს, ახლოს არის ერთ ქალაქში ხართ, მაშინ თვითონ სამყაროს უნდა რომ ეს თქვენ იყოთ ერთად და ნუ მზე ამოდის და მაინც ყველა ვარიანტში კარგია. ასე რომ იმ რაღაც ცუდმა პერიოდმა, რო იტყვია, ბნელმა შალმა ალასამ გაიარა და იწყება აგერ ახალი ნათელი ამ ადამიანთან და თვითონ აქტიურად არის. ანუ მეორესთან ძალიან კარგი კარტებია, შეგსრულებოდეთ და იმისთვის რომ შეგისრულოთ, სამყარომ ჩემგან გადმოცემული ეს ინფორმაცია დამილაიქეთ, კომენტარი მომწერეთ და ეს იქნება თქვენგანაც, ანუ ის ორმხრივი ვთქვათ მადლიერება, რასაც თქვენ გააკეთებთ ჩემთვის, ჩემი ვიდეოსთვის და რაც თავარია, დაიჯერეთ, იწამეთ და უნდა გქონდეთ იმედი, რომ ასეც იქნება და ასეც არის, აბა თქვენ იცით. დროებით და მომწერეთ, გამიხარდება. დროებით.